სხდომა განახლებულია. მესამე მოსმენით გავლით საკითხებს და იქნება კენჭის ხრა. გთხოვთ დავამტკიცოთ დღის წესრიგი. მადლობა. ადმინისტრაციის სახელისა გათავისუფლების შესახებ კანონმდებლობა მესამე მოსმენით მოხსენებელი ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჩამთვლელისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ირინე ცაქაძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით პატრიციალო პარლამენტის წევრებო. მეორე და მესამე მოსმენებს შორის რედაქციული ცვლილებები არ განხორციელებულა. მადლობთ, რედაქციულ ხასიათს შენიშნული არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ. მადლობა. მადლობთ, საკითხი. მადლობას გიხდით მხარდაჭერისთვის. მადლობა, საკითხი განხილვით. შემდეგი სოციალური მუშაობის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი რატი იოლოთამიშვილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით კოლეგებო, განხორციელი და მცირე სახის სარედაქციო შენიშნები, რომელიც ასახული არის უკვე დარეგებულ მასალაში, ასე რომ გთხოვთ ამ რედაქციით უყაროთ კენჭი. მადლობთ, რედაქციული ხასიათის შენიშნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში ცვლილება მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი ირაკლი კეცხავია. ეხლა მოდი შევხედე. მოგესალმებით. ეს ამ მოსმენის არაგვიდით საქართველოს კანონის პროექტს თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონშტულების შეტანის თაობაზე, საქართველოს კანონშტულების შეტანის თაობაზე და თამბაქოს კონტროლის შესახებ საქართველოს კანონშტულების შეტანის თაობაზე. მესამე მოსმენით აღნიშნულ კანონპროექტებში არანაირი ცვლილება არ განხორციელებულა. მადლობთ, რედაქციული ხასიათის შენიშნები პირველ ან მეორე კანონზე თუ არის, არა არის ასეთი, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. ასევე თქვენი გამოსატანია ლატარიების საზრდოთა და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ კანონშტულება მესამე მოსმენით. მესამე მოსმენით წარმოგვიდგინეთ ლატარიების საზრდოთა და მომგებიანი თამაშების მოწყობის შესახებ საქართველოს კანონში და საქართველოს სხვადასხვა კოდექსის ცვლილებებს. საგანო პაკეტა გაიცადა რედაქციული ხასიათის ცვლილება და ასახული კანონის პროექტის ტექსტში. მესამე მოსმენით ფერ დაბადებით. მოდ რედაქციულ ხასიათის შენიშნები და დაზიანს პირველ ან მეორე პროექტზე არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. მადლობთ. შემდეგი პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ პროექტი მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი გიორგი ჩაკოტაძე. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მესამე მოსმენით განსახილველად წარმოგვიდგენთ საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილებებს, რომლითაც პარლამენტის აპარატში სტაჟირება გახდება კიდევ უფრო მოქნილი და ბევრ ადამიანს ექნება საშუალება, რომ სტაჟირება გაიაროს, განვიხილოთ კომიტეტებზე სამივე მოსმენით და იმედი გვაქვს თქვენი მხარდაჭერის. მადლობთ, რედაქციული ხასიათის შენიშნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი განათლების ხარისხის განვითარების შესახებ კანონშტულება მესამე მოსმენით მოხსენებელი ქალბატონი ბაია კვეციანი. მოგესალმებით, მესამე მოსმენით განსახილველად წარმოგვიდგენთ კანონპროექტის განათლების ხარისხის განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მესამე მოსმენისთვის არცერთი ცვლილება არ განხორციელებულა. მადლობთ, რედაქციულ ხასიათის შენიშნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილულია. შემდეგი სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ კანონშტულება მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. კანონში მესამე მოსმენისათვის ცვლილებები სარედაქციო ხასიათისა არ არის შესული. მადლობთ, რედაქციული ხასიათის შენიშნები არ არის, დასკვნით სიტყვა თუ გსურთ? მადლობთ. მადლობთ, საკითხი განხილულია. ხო, შემდეგი ენერგეტიკისა და წყალმარაგების შესახებ კანონშტულება მესამე მოსმენით მოხსენებული ბატონი დავით სონგოლაშვილი.
წარმოგიდგენთ მესამე მოსმენით ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და რედაქციული ხასიათის ცვლილებები არ განხორციელებულა. ანუ რედაქციული ხასიათის შენიშვნები დარბაზიდან არ არის, დასკვნით სიტყვა თქვთ, სუბსუბ. ალბათ საკითხი გავსვათ. კოლეგებო, საკითხები განვიხილეთ, ახლა სამი წუთი ტექნიკური შესვენება ყველა შემთხვევაში შემოვიდეს დარბაზში და გვექნება კენჭის ხალხ ხო ყველა შემოვიდნენ დარბაზში. Technical issue.
Ცნობა განახლებულია კოლეგებო, მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. Ხო, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაციაზე. Რეგისტრაცია გაიარა პარლამენტის 83-მა წევრმა, კვორუმი არის. სამ კენჭისხევას გადავაქვთ ხოთ, რომ შესვენების გარეშე გავაგრძელოთ ამ ხალხს დაუჭოთ. კენჭისხევები გვექნება, შემდეგ გირჩის პოლიტიკური ჯგუფი, გირჩის თავისუფალი ტრიბუნა 30 წუთი და ამით მოწურავთ დღევანდელ დღის წესრიგის საკითხებს. გადავდივართ კენჭისხევზე, გთხოვთ მოემზადოთ კენჭისხევისთვის პირველი საკითხი. კანონის პროექტი ადმინისტრაციულ სახელისგან გათავისუფლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამოცდაცხრამეტი მომხრე, ნული წინააღმდეგი, კანონი მესამე მოსმენით მიღებულია. შემდეგი სოციალური მუშაობის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამა 16 მომხრე, ორი წინააღმდეგი, კანონი მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგ ენერგეტიკის და წყალმარაგების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამა 17 მომხრე, ორი წინააღმდეგი, კანონი მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამა 13 მომხრე, ორი წინააღმდეგი, კანონი მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამა 16 მომხრე, ორი წინააღმდეგი, კანონი პაკეტი მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგი ლატარიების აზარტული და მომგებიანი თამაშოების მოწყობის შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამოცდა 14 მომხრე, ორი წინააღმდეგი, კანონი მესამე მოსმენით მიღებული. ამავე პაკეტში საგადასახადო კოდექსის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხევის რეჟიმი. სამა 16 მომხრე, ორი წინააღმდეგი, პაკეტი მესამე მოსმენით მიღებული.
შემდეგი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. ყურადღება მაღალი კვორუმი არის აქ საჭირო. Самодо 17 მომხრე ნული ძინაამდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებული. შემდეგ განათლების ხარისხის განვითარების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Самодо 16 მომხრე ნული ძინაამდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებული და ბოლო საკითხი სახელმწიფო მნიშვნელობის სიმბოლოების შესახებ კანონის ცვლილება მესამე მოსმენით ხო ჩართოთ კენჭისხის რეჟიმი. Самодо 17 მომხრე ნული ძინაამდეგი კანონის მესამე მოსმენით მიღებული. კენსაყრელი საკითხები ამოიწურა, ახლა გვექნება თავისუფალი ტრიბუნა და ამით დავასრულებთ დღევანდელ დღეს. საქართველოს პარლამენტის პოლიტიკური ჯგუფის გირჩის თავისუფალი ტრიბუნა, ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილი 30 წუთი. Მეგობრებო, გთხოვთ ყურადღებას. ცოტა ხანი. დიდი მადლობა. რეგლამენტის მიხედვით თქვენ ვიცით, რომ პოლიტიკურ ჯგუფს აქ უფლება მოითხოვოს თავისუფალი ტრიბუნა და ასეთი მოთხოვნა იყო და დაკმაყოფილდა პოლიტიკურ ჯგუფი გირჩი. ასე რომ ნახევარი საათი რეგლამენტით გათვალისწინებული ნახევარი საათი ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილს მოუსმინოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო თავმჯდომარე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმ ადამიანებს, რომლებიც დარჩით ჩემს მოსასმენად. მადლობა ბატონო, როგორც ჩემს ერთგულ მსმენელს, დიდი მადლობა მინდა გითხრათ. და მართალითაც მინდა დავიწყო ფეხბურთით. ფეხბურთით მოგილოცოთ კიდევ ერთხელ. ძალიან ბედნიერები ვართ და მე მგონი აი მეორედ ფეხბურთმა ისეთი განცდა გაგვიჩინა, რომელიც აი ძალიან დიდი ხანია ქვეყანაში ამ ერთიანობის და საერთო სიხარულის განცდა არ ქონია და ეს პირდაპირ რაღაცნაირად მინდა რომ პოლიტიკასაც დავაკავშირო. მართალითაც გუშინ რომ მოვიგეთ, ან გუშინ რომ მოვიგეთ ღამე ბიჭი და ფაქტობრივად ფიქრობდი რომ რა ემოცია შეიძლებოდა ყოფილიყო ამ თამაშის მერე პოლიტიკური გამოსვლის დროს. და პოლიტიკური გამოსვლა, რომელიც იდეაში არის შემაჯამებელი, ფაქტობრივად ბოლო სასესიო კვირა ეს და რაღაცნაირად მინდა რომ ისიც გითხრათ, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და თან ეს გავაკეთო რაღაცა პოზიტიურად. და პოზიტიურად იმ თვალსაზრისით, რომ აი ფეხბურთელებს რო შევხედეთ და რო დავინახეთ, თურმე რა შეგძლებია, ხო? აი რო წარმოვიდგინოთ ეს ადამიანები თავისი ნიჭით, ზუსტად იგივე ადამიანები, რომ თამაშობდნენ მაგალითად სამგურალში, რო თამაშობდეს, პარაცხელია
მამარდაშვილი რო კოლხეთში თამაშობდეს და ასე შემდეგ. ხო იგივენი ადამიანები იქნებოდნენ, მაგრამ აი იმ მიღწევის შანსი ხო ბევრად ნაკლები გვექნებოდა. ესე იგი რაღაცაშია საქმე, მაგალითად ჩვენ პოლიტიკოსები, რომლებიც აი ამ თამაშს თამაშობთ, ჩვენ არა გვაქვს იმის უფლება, რომ ლეგიონერები ვიყოთ. წავიდეთ და რამე სხვა გარემოში ავიმაღლოთ კვალიფიკაცია. აი ეს გამორიცხულია პოლიტიკოსებისთვის, ისე მაგალითად ფეხბურთელებისთვის რაც შესაძლებელია, ჩვენ ამის შესაძლებლობა არ გვაქვს. და აქედან გამომდინარე, რაღაცნაირად მინდა რომ აი ამ შემაჯამებელი გამოსვლის დროს ავხსნათ ჩემი აზრით რა არის მთავარი პრობლემა და ჩვენის როგორც საზოგადოების და რა შეიძლება იყოს გამოსავალი და თავიდანვე ვიტყვი რომ ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველაფერში არის ის რომ ჩვენ არ გავიაზრეთ თავის დროზე როდესაც ჩვენს ქვეყანა ჩვენმა ქვეყანამ თავისუფლება მოიპოვა რა ნიშნავდა ეს თავისუფლება რა შეიცვალა ჩვენს ცხოვრებაში და მათ შორის წარმოიდგინეთ ეს რაღაცა რომ ჩვენი საბჭოთა კავშირის განმავლობაში ჩამოყალიბებული მენტალობა და ასე შემდეგ ზოგჯერ წარმოვიდგინეთ როგორც ჩვენი ტრადიციული ღირებულებები. ხო და მე ამაზე მინდა რომ რაღაცნაირად თქვა, იმიტომ რომ სახალხო დამცველი იყო რამოდენიმე დღის წინ და სახალხო დამცველის გამოსვლის დროსაც მე აი ამ ფუნდამენტურ ღირებულებებზე ვცდილობდი რომ აქცენტი გამეკეთებინა, მაგრამ ეხლა მინდა რომ აი კონკრეტულად რას ნიშნავს, აი როგორ მიწდება ეს ღირებულებები. აი წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა, რომ ჩვენ ფაქტობრივად როდესაც კომუნიზმი დასრულდა და ბერლინის კედელი დაინგრა და ჩვენ თავისუფლება მოვიპოვეთ, რაღაცნაირად ჩავთვალეთ რომ შე მორჩა ეს ამბავი, დასრულებულია ის რაღაცა ძველი, რაღაცა არც გავიაზრეთ კონკრეტულად რა იყო იმ ცხოვრებაში პრობლემური და ისე რაღაცნაირად 90-იან წლებში აღმოჩნდით, აი წარმოიდგინეთ სრულ ქაოსში. და ერთმანეთთან დაპირისპირება დაიწყეთ. და ეს ერთმანეთთან დაპირისპირების 30 წლიან ტრადიციას დღემდე ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ და ფაქტობრივად აი ზუსტად იგივე მდგომარეობა გვაქვს საზოგადოება ყავს გახლეჩილი ორ ნაწილად. აი ეს დარბაზი ამას ვიზუალურადაც აჩვენებს და შეგვიძლია ვნახოთ რომ ერთმანეთს არ ველაპარაკებით და როდესაც ერთმანეთს არ ველაპარაკებით რა დაგვრჩენია? გარდა იმისა რომ ერთმანეთთან კონფლიქტში შევიდეთ. და რაზე გვაქვს კონფლიქტი კონკრეტულად? მე ამის შესახებ, აი ამ თემის შესახებ მინდა ეს 30 წუთი დავუთხოვდა, როგორც პატრონ თავმჯდომარე დამთავრდა შემოთავაზა, დროსაც კი დამიმატებს თუ არ მეყო. და ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ამ შესაძლებლობისთვის და იმ ხალხს თქვენ ვინც მიხსნა ამას მომისმენთ და დარწმუნებული ვარ რომ ბევრი ადამიანი კიდე ნახავს ამ ამბავს. ეხლა წარმოვიდგინოთ ესეთი რამე. ჩვენ როდესაც ფაქტობრივად საბჭოთა კავშირი დაინგრა, როგორ მენტალობაში ვცხოვრობდით, ხო? ჩვენ ფაქტობრივად არანაირად ერთ ინდივიდს არ ქონდა ჩვენი დამოუკიდებლობა. ჩვენი დამოუკიდებლობა ნების, ანუ გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა. და რატო? რა იყო ამის მთავარი მიზეზი? აი იმ ძველ მარქსისტულ თეორიაში, რომელსაც ჩვენ ვცხოვრობდით და რომელსაც ჩვენი წინაპრებიც აღიზარდნენ და ეს რაღაცნაირად გადმოგვცეს ჩვენ. ფაქტობრივად ადამიანი იყო ჭანჭიკი. და ჭანჭიკი იყო იმიტომ, რომ მას არ გააჩნდა დამოუკიდებლად საკუთარი ცხოვრების შესახებ გადაწყვეტილებების მიღების საშუალება. არ გააჩნდა საკუთრება, საერთოდ საკუთრება იყო ექსპროპრირებული მთელი ქვეყნის მოსახლეობისგან. თავრობა წვეთდა ვის რაზე უნდა ემუშავა, რამდენი ბათინკი უნდა გამოგვეშვა, ვინ ექიმი უნდა ყოფილიყო, ვინ მოსამართლე უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით მთლიანად დაგეგმილ ეკონომიკაში, როგორც საათში მისი კონკრეტული რაღაცა ჭანჭიკები და ნაწილები. რას ნიშნავდა დასავლეთი? რა უპირისპირდებოდა აი ამ მდგომარეობას, რომლის ასე ვთქვათ რაღაცა სიმბოლო ჩვენთვის შეიძლება ჯინსები იყო იმ თაობისთვის? რა უპირისპირდებოდა? უპირისპირდებოდა ის, რაღაც ჩვენ გუშინ გამარჯვება მოგვიტანა. შრომა, ადამიანის პატივისცემა, დაფასება მისი ღირსების და ეს იყო ჩვენთვის და დღესაც დღემდე ეს რჩება დასავლეთად. ანუ რასაც ჩვენ ვეძახით დასავლეთს და რომელი კულტურის ნაწილადაც ჩვენ საკუთარი თავი წარმოგვიდგენია. და ეს შედგება რამოდენიმე ამბისგან, ხო რომ ადამიანებს უნდა ქონდეთ საკუთრების უფლება, ადამიანებს უნდა ქონდეთ სამართლიანობის უფლება და უნდა ქონდეთ სინამდვილეში აი მათ შორის საკუთარ ცხოვრებაზე, საკუთარი შვილების აღზრდაზე სრული რაღაცნაირად პასუხისმგებლობა და ვალდებულება.
ხოდა წარმოვიდგინოთ ესეთი რამე, რომ 90-იანი წლების შემდეგ პირველი ჩვენთვის ბედნიერება, რაც მოხდა ჩვენს ცხოვრებაში, მოხდა ის, რომ ადამიანი გაჩნდა, ერთი ადამიანი გაჩნდა, რომელსაც ჰქონდა ზუსტად აი ეს იდეა, თუ რას ნიშნავდა ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლა. და ეს ადამიანი იყო კახაბენ დუქიძე, ნაციონალური მოძრაობის, აი თქვენ რომ აი სასტიკად დაპირისპირებული ხართ იმ ხალხის, აი ყველაზე კაშკაშა წარმომადგენელი, მართლმწინვალე წარმომადგენელი, რომელმაც აი ზუსტად აი ამის მოცემა დაიწყო. თუ მანამდე ჩვენ ჰქონდა ცხოვრობდით სრულ კორუფციაში, კანონების შესრულება იყო შეუძლებელი, ჰქონდა 26 გადასახადი, იმდენი რეგულაცია, რომ ბიუჯეტს ვერ კრებდით. ამ ადამიანმა მოახერხა და ის შეძლო, რომ ადამიანები სიცრუიდან გამოიყვანან. ნაცვლად იმის, რომ კორუფციაში ყოფილიყო ყველა ჩართული, გადასახადები იმდენად შემცირდა, რომ რიგით ჩვეულებრივ ადამიანს შეეძლო პატიოსნად თავისი საქმის გაკეთება. ამან გამოიწვია აი ზუსტად ის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების სტაბილური მდგომარეობა, რომელიც დღემდეა, რომ ეს ახსოვთ, აი ეს ცვლილება ახსოვთ. და სამწუხარო ამაში ყველაფერში ის არის, რომ თვითონ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამდენი წლის განმავლობაში აი ამ დარბაზში ჩვენთან ერთად იჯდა, ფაქტობრივად საკუთარ მემკვიდრეობას არაფასებს. ვერ ხვდება რა იყო ამ მემკვიდრეობაში პოზიტიური და რა იყო ნეგატიური. მათ შორის ის, რომ სინამდვილეში აი დღეს მიხეილ სააკაშვილი ციხეში ზის, ერთ-ერთი გარემოება იმის დამამტკიცებელი, რომ ის მისია, რომელიც ზუსტად კახაბენ დუქიძემ დაიწყო, ვერ შესრულდა, იმიტომ რომ მთავარი რაღაცები ვერ მოხდა. ვერ მოხდა ამ იდეების ადამიანებისთვის ახსნა, ერთი. მეორე, ვერ მოხდა სასამართლოს ჩამოყალიბება, იმიტომ რომ სასამართლო რო ჩამოყალიბებულიყო, ხოთან მოგიდგენიათ, რამდენი რამხელა ძალაუფლება, რომელიც კონცენტრირებული იყო ერთი ადამიანის ხელში, ეს ძალაუფლება დაიშლებოდა და ფაქტობრივად მოგვეცემოდა საშუალება, რომ თქვან მართალი გაგვერკვია როგორც ასეთი. აი ამ პრობლემის ამ რაღაცნაირად აი დასავლ როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ აი დასავლურ ცივილიზაციაში ესეაო, თითქოს ყველაფერი შეიძლება იქ იყოს ან კარგი, ან ცუდი. ესე ხო სინამდვილეში არ არის. ყველა ის დიდი ადამიანური ტრაგედია, რომელიც მეოცე საუკუნეში კაცობრიობას დაემართა. ხო ფაქტობრივად დასავლეთში იყო წარმოშობილი. ეს იყო ფაშიზმი, ხო? ფაშიზმის შედეგად, არ ვიცი, ყველაზე ალბათ ცივილიზებულ ევროპულ ერში, გერმანიაშიც კი მოხდა ისეთი კატასტროფული რაღაცა მორალური დეგრადაცია, რამაც არ ვიცი მილიონობით ადამიანის საკონცენტრაციო ბანაკებში ამოხოცვა გამოიწვია. დასავლური არისო ის იდეა, რომელიც კომუნიზმის სახით გავრცელდა დედამიწის რაღაც მე-6-ში და არა მარტო მე-6-ში, ფაქტობრივად აფრიკულ ქვეყნებში ყოფთით ცხვირს და აღმოსავლეთ ევროპა ქონდა ფაქტობრივად ამ იდეოლოგიით დაპყრობილი რეალურად და ეს ხალხები ჩვენთან ერთად ზუსტად აი ამ უცნაური იდეის ქვეშ ცხოვრობდით, როდესაც ადამიანი ამ საზოგადოების ჭანჭიკად ითვლებოდა და არა ღირებულებად და არა პატივისცემის ობიექტად, ხო? და საბოლოო ჯამში მაგას ვიზახტი, რომ როდესაც ეს მეორე დიდი უბედურებაც ამ ფორმით დაინგრა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ისტორია დასრულდა, აგერ ყველა გამოიმარჯვა ლიბერალურმა დემოკრატიამ და სულ ასე იქნება. და რა მივიღეთ სინამდვილეში შედეგად? სინამდვილეში შედეგად მივიღეთ, რომ ასე კი არ მოხდა. ახალი ტიპის იდეები გაჩნდა, ზუსტად ანალოგიური მარქსისტული წარმოდგენების, რომლებიც მაგალითად აი ახლა თქვენ, როდესაც აი ყველა ახლა მინდა რომ უფრო პრაქტიკულ იმამდე მოვიდეთ. თქვენ ხო სინამდვილეში აი ეს დღევანდელი პოლიტიკური დაპირისპირების მთავარი ამბავი არის თქვენი პოლიტიკური ხედვის ცვლილება, მათ შორის თითქოს დასავლეთისადმი, იმიტომ რომ მანამდე ხო რეალურად აი რო წარმოვიდგინოთ, კი მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის დროს, რა თქმა უნდა, უსმენდნენ დასავლეთს, იმიტომ რომ ჭირდებოდა დასავლეთის მხარდაჭერა კონკრეტულ რაღაცა საკითხებში. შეიძლება ზოგჯერ სწორად უსმენდნენ, ზოგჯერ არასწორად, მაგრამ ერთადერთი ადამიანი გაგახსენებთ, იყო კახაბენ დუქიძე, რომელსაც ჰქონდა იმის უნარი, რომ დასავლეთიდან ჩამოსულ ექსპერტები იქნებოდა თუ პოლიტიკოსები იქნებოდა, მათ აზრებს კრიტიკულად დახვედროდა და საკუთარი პოზიცია დაეპირისპირებინა. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლებაში ადამიანს ჰქონდა გამართული მორალური პოზიცია და არ ეშინოდა ამ გამართული მორალური პოზიციის დაცვა.
ამის შემდეგ ფაქტობრივად, როდესაც თქვენ მოხვდით ხელისუფლებაში, აი ბოლოს რაც განაცხადა თქვენმა ლიდერმა ბატონმა ივანიშვილმა, მან თქვა, რომ 2012 წლიდან თქვენზეც გავლენას ახდენთ და დასავლური, ასე ვთქვათ, დასავლური აგენტები, თუ აი ეს ხო საბოლოო ჯამში რაში გამოიხატა, აგენტების კანონში გამოიხატა და გუშინ განხილულ ოჯახური ღირებულებების კანონპროექტში გამოიხატა ის რიტორიკა, რომლითაც თქვათ ბოლო პერიოდში ქართულმა ოცნებამ დაიწყო გარე სამყაროსთან ურთიერთობა, რომ თითქოს დასავლეთი არის ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტში ჩარევის რაღაცა სურვილით აღტყინებული. სინამდვილეში ხო რა ხდება? სინამდვილეში ხო ეს ხო დასავლეთის პრობლემა, ეს ხო არა, ის ხო შეთქმულება კი არ არის იმის ქართველი ხალხის წინააღმდეგ, არამედ ეს არის აი სინამდვილეში დასავლეთში რო ახლა ხანძარი მძინვარებს, აი ეს ხანძარია, რომლის მეშვეობითაც ფაქტობრივად მარქსისტებმა, რომლებმაც დაინახეს, რომ წააგეს ბრძოლა, ანუ იმ ის სისტემა, როგორც თავის დროზე მე იმით რომ დავდიოდი ბიბლიით რომ მოვედი და ჰაიეკის თავისუფლების კონსტიტუციით რომ მოვედი, ფაქტობრივად ნახეთ, ბიბლია დაბლოკა, ბიბლიის სურათი დაბლოკა ფეისბუქმა. ამაზე დიდი სიტყვის თავისუფლების და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მაგალითი რა შეიძლება იყოს, ხო? და ეხლა ამის გამო რომ მე დავიწყო, რომ იმის ფიქრი, რომ რაღაცა ფეისბუქი და რა ქვია კაცო იმას, ხო, რა ქვია, გვებძვის რა ჩვენ ცუკერბერგი, ხო, ცუკერბერგი და მაგ ცუკერბერგი გვებძვის და აი ეგეც სიგიჟეებს ჩადის. ხო და ამას ეს სიგიჟეები ხო ნამდვილად ხდება და წარმოიდგინეთ ახლა როგორი სიტუაცია. თუ ადრე ჩვენ ვიგონებდით დაჩაგრულ ჯგუფებს და ეს დაჩაგრული ჯგუფები სუ ეკონომიკური ხასიათის იყო, ხო, ვინ იყვნენ? პროლეტარები იყვნენ, გლეხები იყვნენ, ვიღაცები იყვნენ, რომელსაც ვიღაცები ჩაგრავდნენ. ანუ სამყაროს წარმოდგენა აი ამ რადიკალურ მარქსისტულ იდეოლოგიაში გულისხმობს რას, რომ მთელი სამყარო ძალაზე აგებული და ძალის ძალების დაპირისპირებით ხდება მხოლოდ ასე ვთქვათ პოზიციების დაკავება, ხო, ვის რა პოზიცია ექნება და სამართლიანი არის ის, რომ ჩვენ აღმოვაჩინოთ რომელი ჯგუფი არის ყველაზე მეტად დაჩაგრული, ვინ ჩაგრავდა და სინამდვილეში ვითომ ჩაგრელს რაღაცნაირად ის ვქნათ, რა ქვია, წავართვათ საკუთრება და ეს საკუთრება გადავუნაწილოთ იმას, ვისაც ჩაგრავდნენ. ხო და თავის დროზე მეთქი, თუ ესეთი იდეოლოგია პირდაპირ უნიშნელობით მოქმედებს და საკუთრება როგორც ესე თქვა ბოროტების წყარო ჩვენ სახელმწიფოში საბჭოთა კავშირში გამოცხადებული იყო არაკანონიერად და ამ არაკანონიერებით ფაქტობრივად, ესე იგი, სრულიად გააქრეს კონკრეტული ადამიანის რაღაცა დამოუკიდებლობა, რომ საკუთარ თავზე ყოფილიყო დამოკიდებული, დღეს აი ის მექანიზმები, რომლებსაც თქვენ აპროტესტებთ აი ოჯახური სიწმინდის შესახებ კანონით, ფაქტობრივად არის უკვე კულტურულ წრილში გადასული. კულტურულ წრილში გადასული რას ნიშნავს? რომ მაგალითად აი ოჯახის შესახებ წარმოდგენა არა ის არის, რა ვთქვათ, ტრადიციული წარმოდგენა, ვთქვათ, რომელშიც ადამიანებს მამაკაც და ქალს აქვს თავისი როლები, მათ შორის რელიგიური თვალსაზრისით თავისი როლი აქვს, მათი მთავარი მოვალეობა არის მათი რწმენის შესაბამისად მომავალი თაობის აღზრდა და ამაში ჩარევა ითვლება თავისუფლების მთავარ შეზღუდვად. ვათრო და ჩვენ საბჭოთა კავშირში გახსენებთ, პირველი რა გავაკეთეთ, ბავშვები წავართვით მშობლებს, ხო? ის ანუ სახელმწიფო მთლიანად გადაიბარა განათლების სისტემა. ხო და წარმოვიდგინოთ ახლა აი ამ სიტუაციაში, რასაც ჩვენ ერთის მხრივ ხედავთ, როგორც რაღაცნაირად მორალის საწინააღმდეგო ქმედებას დასავლეთში, ეს მორალის საწინააღმდეგო ქმედება კი არ არის. ეს არის ზუსტად იგივე იდეოლოგიის გაგრძელება, რომელიც ჩვენს წინათაობებს ერთხელ უკვე ერთი ფორმით გავლილი აქვთ და ამ კონკრეტულ შემთხვევაში დაემატა კიდე სხვა პრობლემები. მე ხშირად ვამბობ ხოლმე და არ მეცლეოდა არასოდეს საშუალება, რომ დამემატებინა, რომ ის ხალხი, აი თქვენ ომის პარტიას რო ეძახით მათ შორის, აი ის ხალხი გარდა აი ამ გენდერული საკითხებისა, რომელსაც პოლიტიკურად და იდეოლოგიურად უჭერენ რადიკალი მემარცხენეები დასავლეთში, ხაზს ასევე
კატასტროფიზმის იდეით გამოდის, რომ ჩვენ ადამიანები პლანეტას ფაქტიურად ვანადგურებთ და ეხლა თუ ჩვენ არ შევწყვიტებთ რაღაცნაირად ამ პლანეტის დაზიანება, რაღაც კატასტროფა დაგვემუქრება. იგივე გვჭირდა COVID-ზე მათ შორის. ანუ ფაქტიურად ცენტრალიზებული მართველობის და ძალაუფლების რაღაცნაირად კონცენტრაციის საშუალება არის ადამიანების შეშინება და ამ შიშის გამოყენებით უფრო და უფრო მეტი ძალაუფლების ცენტრში კონცენტრირება. გაგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ იდეა არსებობდა, რომ მომავალი პანდემიებისთვის რომ მოვემზადოთ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას უნდა დაემორჩილონო ქვეყნებიო. წარმოიდგინეთ, მოგეხსენებათ, ესეთი იდეაც კი მოსირებს. ეს ამ ნარატივის ნაწილია, სხვათა შორის. აი ის, რომ მაგალითად ჩვენ რაღაცა ვითომ განახლებად ენერგიებზე ვზრუნავთ და IAP ელექტროენერგიას არ ვიყენებთ და კიდე რაღაცა ნატურების ისინი გვაქვს და ოზონის რეზერვს ვზრუნავთ და ასეთ გიჟობებს ვაკეთებთ, ეს არაფრით არ განსხვავდება გენდერული პოლიტიკისგან. არაფრით არ განსხვავდება იმ იგივე, ანუ თუ იქ კულტურული ნაწილი, აქ ეკონომიკური ნაწილი შემოდის, მაგრამ თეორია ერთი და იგივეა, რომ ადამიანები ვართ საზიანო არსებები პლანეტისთვის, გესმით? და იმიტომ სანსაზიანო არსებები ვართ პლანეტისთვის და თან ერთმანეთს ჩაგრავთ. ანუ ქალი და მამაკაცი ერთად კი არ ებრძოდა სამყაროს სირთულეებს. ანუ არამედ ქალს ჰქონდა დაქვემდებარებული სიტუაცია და იმისთვის, რომ დღეს ეს დაქვემდებარებული სიტუაცია გამოვასწოროთ, ჩვენ ხელოვნურად უნდა შევქმნათ ისეთი პირობები, რომელ პირობებშიც ვითომ თანაბრები იქნებიან შედეგის თვალსაზრისით. და ადამიანები შედეგის თვალსაზრისით არასოდეს არ ვიქნებით თანაბრები. არ ვიქნები მე მამარდაშვილის მსგავსი ნიჭი დაჯილდოებული არასოდეს, გესმით? და მე ამას კარგად ვაცნობიერებ. ამიტომ ჩვენ ვერ გაგვათანაბრებთ. გამორიცხულია, რომ ადამიანები ჩვენ შედეგების თვალსაზრისით გავათანაბროთ. ადამიანების ღირსების პატივისცემა არის, რომ მას არ შეუშალოთ თავისი ცხოვრების წარმართვის შესაძლებლობა. იმის მიხედვით, როგორც თვითონ გადაწყვეტს. და ეს არის თავისუფალი ეკონომიკა. ეს არის თავარი დასავლური ღირებულება, რომელსაც თავად დასავლეთში არათუ მტრები ყავს, არამედ დამცველებმაც კი ძალიან ხშირად რაღაცნაირად დაივიწყეს, რომ ყოველწუთიერად უწევთ აი ამ ბრძოლაში ყოფნა. ხო და თუ დასავლეთში ამ ბრძოლას ვიღაცები აგებენ, ან ყოველთვის ჩვენ გვეჩვენება, რომ აგებდნენ ისევე როგორც თავის დროზე აგებდნენ ფაშისტებთან, ისევე როგორც თავის დროზე აგებდნენ კლასიკურ მარქსისტებთან ბრძოლას, ეხლა გვეჩვენება, რომ ისინი აგებენ ამ ბრძოლას თანამედროვე მარქსისტ მემარცხენე, თქვენ რაღაც ეძახით ხოლმე რაღაც ლიბერალებთან, ხო? ხო, ნუ რამდენად ისინი ამ ტერმინებში არ მინდა შევიდე, მაგრამ საბოლოო ჯამში იდეა მართლა ეგ არის. ატო ვახტანგ, ძალიან თუთ მე როგორც სამყარს ფიქრობ რა რეგლამენტში მინდა და ჩახედვა, მაგ თუ არა უფლება რაღაცა გარკვეული ის მოგცეთ. კარგია. გისმენთ, ამდენი ხალხის ის. თქვენ ჭკუის დამრიგებელი არ ახართ ჩვენი. თქვენი ლაპარაკეთ პირველში, თქვენი ხედვა. თქვენ მარქსიზმი ის აქ ბრალდებელი კი არ ახართ. თქვენი პარტიის პოზიცია გაგვაცანით ამ საკითხებთან დაკავშირებით. ამ ბრალდებებს თქვენ მარქსისტები ხართ, მწვანეები ხართ, წითლები ხართ, დაანებეთ თავი გთხოვთ. მე ამას არ გეუნებით, როგორც ქართული ოცნების წარმომადგენელი. ამდე ხალხი რამდენიც არის პატივს ქცემ დარჩა და თქვენ კიდე აქ ნოემაშვებით რა. თქვენი ხედვა გაგვაცანით, ეგ არის აი ამ რეგლამენტით გათვალისწინებული პირობა აი ამ თავისუფალ ტრიბუნის. ბრალდებელი სიმეთი ნუ გამოდიხართ, თქო ჩაურთოთ. შეიძლება ჩამიტი მადლობა. მე მგონი არ ვიმსახურებდი ამ შენიშნას, არ ვიღებ ამ შენიშნას, იმიტომ რომ არავისთვის, არც ერთი თქვენგანისთვის, საერთოდ არავისთვის, არანაირად არ მიმმართავს რაიმე თვალსაზრისით ბრალდებით, პირიქით. მინდა რომ სიტუაცია წარმოგადგენინოთ, რომ სინამდვილეში ჩვენი შეთავაზება რა არის. ანუ ამ დაპირისპირებულ ჯგუფებთან და ამას ეს ხო ფაქტია. ეს რაღაც ჩემი პოლიტიკური შეფასებაა თუ ფაქტია? ანუ ჩვენ ხო ერთმანეთს არ ველაპარაკებით. ჩვენ ხო ერთმანეთი ფაქტიურად უცხო ძალების აგენტებად ფაქტობრივად გამოვაცხადეთ. ან ბრალს ვდებთ მორალურ იმაში, რა ქვია, მორალურ ხო
არასრულ ფასოვნებაში თუ ასე შემდეგ და რაღაცა იმის გამო ვეკამათებით. და ჩემი ამოცანა რა არის? ჩემი ამოცანა არის, რომ მათ შორის მაყურებს არა თქვენ, მათ შორის იმ ადამიანებს, რომელიც თქვენ გაძლევდნენ ხმას, ნაციონალურ მოძრაობას აძლევდნენ ხმას და ეხლა 26-ში შემოდგომაზე კიდევ ერთხელ მოუწევთ ამ არჩევანის გაკეთება. ამ ადამიანებმა იცოდნენ განსხვავებული პოზიცია და განსხვავებული პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ იმ შემთხვევაში თუ მართლა გავიაზრებთ ჩვენი პრობლემის სათავეს, აი და ჩვენი პრობლემის სათავე როგორ გითხარით, საკუთრება და სასამართლოა, ამ ორ თავარ ინსტიტუტზე დგას დასავლური ცივილიზაცია და დასავლური ცივილიზაციის მტრები ამ ორ მთავარ ინსტიტუტს ებრძვიან. ყველაფერი დანარჩენი ასე თუ ისე ამ მთავარ საკითხებთან შედარებით მეორე ხარისხოვანია. და ჩვენი შემოთავაზება რა არის, იცით? თქვენთვის როგორ შეიძლება შევრიგდეთ? როგორ შეიძლება ეს საზოგადოება შერიგდეს? მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ისეთ პროექტს და ისეთ ამოცანას დავისახავთ მიზნად, რომლის განხორციელება არც ერთ ჯგუფს დამოუკიდებლად არ შეუძლია. მე ვერ წარმომიდგენია, აი მაგალითად ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ ამდენი წლის განმავლობაში ლაპარაკობდით სახელმწიფო ქონების პრივატიზაციაზე, ანუ საკუთრების მთავარი ძარცვის ობიექტის, ქართველი ხალხის საკუთრების, რომლებიც მას კომუნისტებმა 1921 წელს ჩამოართვეს მეორე დეკრეტით. პირველი დეკრეტი იყო განიარაღება, ქართველი ხალხის განიარაღება და მეორე დეკრეტი იყო საკუთრების ჩამორთმევა. ანუ ჩვენ საიდან შევიძლება დავიწყოთ დესოვიეტიზაცია, თუ არა იმ თავარი საკითხების, ანუ საპირისპიროდ გაკეთებით, რაც ჩვენმა მტერმა ჩვენ დაგვიშავა. და კითხვა ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში, შეგვიძლია თუ არა ასეთი გრანდიოზული პროექტის, ვინმეს ან გირჩს, ან რაღაცა ესეთ პარტიას, ან მაგალითად ქართულოცნებას დამოუკიდებლად, ან ნაციონალურ მოძრაობას დამოუკიდებლად, ასეთი მასშტაბის პროექტის აწევა. ანუ გვჭირდება თუ არა ასეთ შემთხვევაში ერთმანეთთან ლაპარაკი, ერთმანეთის მოსმენა და იმის წარმოდგენა, რომ ჩვენ ერთმანეთის მტრები არ ვართ. არავინ არ ვართ ერთმანეთის მტრები. და ამ საკითხიდან, აი ამ კონკრეტული საკითხიდან ალბათ მერე უკვე გამომდინარეობს აი შემდეგი საკითხი, რომ გავარკვიოთ ვინ არიან ჩვენი მეგობრები და ვინ არიან ჩვენი მტრები. როდესაც აქ ვიხილავდით აი კანონ პროექტს, აი უცხოური გავლენის აგენტების თუ გავლენის შესახებ, ზუსტად მაშინ თავარ კითხვას რასაც სვავდი, რომ ვიცი თუ არა ჩვენი ინტერესი, აი ჩვენი ნაციონალური და ეროვნული ინტერესი რას მდგომარეობთ, რაში მდგომარეობთ. ეს რომ ვიცოდეთ, მაშინ დალაგდებოდა აბსოლუტურად ყველა როლი ჩვენი მტრისაც და ჩვენი მეგობრისაც. და დასავლეთში, რომელსაც ეხლა ვეუბნებით და ფაქტობრივად რაღაცნაირად ოფიციალური სამთავრობო პოზიცია არის, რომ დასავლეთს ჩვენთვის კარგი კი არ უნდა, არამედ მისი ინტერესების გატარება უნდა ჩვენს ქვეყანაში, ფაქტობრივად ამ საკუთარი პოზიციის დაფიქსირების შემდეგ ჩვენ შეიძლება დავინახოთ იმ ქვეყნებში ვინ არიან ჩვენი მეგობრები და ვინ არიან ჩვენი მტრები. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეიძლება ხელისუფლებაში რომელიღაც საერთაშორისო ორგანიზაციის, ევროკავშირი იქნება თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისეთი პოლიტიკური შეხედულებების ადამიანები იყვნენ, რომლებიც თქვათ არ შეესაბამებიან, ანუ ან პირიქით ფიქრობენ იგივე რაღაცა ლიბერალები იყვნენ, მემარცხენე რადიკალები იყვნენ და ასე შემდეგ, ჩვენი პოზიციის დაფიქსირებით პირიქით ვიქნებით მთავარი მედასავლეთი, ანუ რო წარმოვიდგინოთ, რომ რას ნიშნავს მედასავლეთეობა, ჩვენ ხომ მიუხედავად იმისა, რა დაემართება დასავლეთს, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ხომ მართლა საკუთარი სუვერენული ინტერესებით უნდა ვიხელმძღვანელოთ, თუ რა გვგონია ჩვენი მთავარი ეროვნული ინტერესი. და მე მგონია ზუსტად ეს, რომ ჩვენ უნდა შევთავაზოთ ადამიანებს ისეთი იდეა, რაც იდეაში, რავი, ფეხბურთელებმა სასწაული ჩაიდინეს. როგორც ფეხბურთელებმა ჩაიდინეს სასწაული დასავლეთიდან მიღებული ცოდნის, იქაური წესრიგის მიღებით და გამოყენებით. ზუსტად ასე უნდა ჩავიდინოთ ჩვენ
ის სასწაული, რომელიც დღეს პოლიტიკაში ფაქტობრივად არ ჩანს, რომ შეგვიძლია რომ ჩავიდინოთ. Და ანუ წარმოვიდგინოთ, რომ მე გთავაზობთ ამ შემთხვევაში, აი კი რაღაცნაირად, აი რაღაცის მიქნა ბატონმა ცხომის წამყვანმა, რომ თითქოს მე ვინმეს ანჭკუას ვარიგებდი, ან შეურაცხყოფას ვაყენებდი, მაგრამ რეალურად მე მგონია, რომ ერთადერთი სწორი გამოსავალი ჩვენი მდგომარეობიდან არის ამ დაპირისპირების შეწყვეტა, რომელიც დღეს პოლიტიკურ სპექტრის მიმდინარეობს, და რაც თავარია, სიტყვის თავისუფლების პატივისცემა. ანუ ის, რომ მე ამ ტრიბუნაზე მაქვს მხოლოდ შესაძლებლობა თქვენთან საუბრის, ან რა ვიცი, საზოგადოებასთან საუბრის, ეს ძალიან არასაკმარისია. ამის შესაძლებლობა უნდა იყოს ყოველდღიურად, ყოველდღიურად თითოეულ ეთერში, და ნუ მოვიტყუებთ თავს, თითქოს ჩვენ არ ვაკონტროლებთ მედიას, თითქოს ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ჩვენი ნებელობითი გადაწყვეტილებით მართლა დავასრულოთ ის რაღაცნაირი იზოლაცია, რომელიც ქართველ პოლიტიკოსებს ერთმანეთისგან ყოფს. ხო და ამ სიტუაციაში მე მათ შორის მგონია, რომ ერთ-ერთი გამოსავალი და პოზიცია, რაც მე მინდა მიხეილ სააკაშვილის მიმართაც დავაფიქსირო. მიხეილ სააკაშვილი, მიუხედავად იმისა, თქვათ, აი როგორია მისი დღევანდელი შეფასება, ჩემი აზრით შეუძლებელია, რომ არ განვიხილოთ როგორც პოლიტიკური პატიმარი. მიხეილ სააკაშვილს მხოლოდ შეიძლება, მიხეილ სააკაშვილის გასამართლება შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩვენ სასამართლოს პრობლემას გადავწყვეტ. და გამოჩნდებიან ის ადამიანები, ჩვენი სასამართლო, ჩვენი დავასრულებ და მე ვიკამათოთ. ბატონო, ერთი წამი დავასრულებდით, მუშემიშლით ხო? მუშემიშლით ხო? სამი წუთი დამრჩა უკაცრავად. გაბატონო, მისი პოზიციაა და მისი პოზიცია არის საინტერესო მისი ამომრჩევისთვის. ყველა საზოგადო, მთელი საზოგადოებისთვის მოუსმინოთ. დიდი მადლობა ამ შემთხვევაში. ან ჩემი წარმოდგენით თავარი ამბავი არის, რომ ისეთი სასამართლო შევქმნათ, რომელშიც გასამართლებული ადამიანი მთელი საზოგადოებისთვის იქნება მისაღები, რომ ის ან სამართლიანად არის დასჯილი, ან უსამართლო. და როდესაც მოსახლეობის მნიშვნელოვანი პროცენტი პოლიტიკურად მხარს უჭერს აი იმას, რაც მე ვთქვი, მიუხედავად მიზეზებისა, მე როგორც ვახსენე, შეიძლება თვითონაც კი არესმით, რა დამსახურება აქვს ნაციონალურ მოძრაობას ამ საზოგადოების წინაშე იმის გამო, რომ კახა ბენდუგიძეს უსმენდნენ, მიუხედავად მაგისა, მე მგონია, რომ მნიშვნელოვანია ის წვლილი, რომელიც საქართველოს ისტორიაში ამ ხალხს აქვს შეტანილი. ბატონო, რომელი? თქოლთ რა დავაწყვეტინებ. არა, მე არ ვიცი, უბრალოდ მე არ ვიცი ქვეყანა, რომელშიც არ არსებობს არც სასამართლო. მართლა არ არსებობს სასამართლო და არც არასოდეს არ გვქონია. არ არსებობს თვითმართველობა, არ არსებობს ფაქტობრივად ადამიანის უფლებების გაგება. და ასეთი საზოგადოება ჩვენ შეგვიძლია სამართლიანად მივიჩნიოთ, გესმით? და გამოსავალი მართლა არის დაპირისპირების შეწყვეტა, პოლიტიკურ კონკურენციაში გადასვლა, ლაპარაკი და ისეთი ზეპარტიული პროექტის მიზნად დასახვა, რომელიც ფუნდამენტურ ცვლილებას გამოიწვევს ჩვენი საზოგადოების მოწყობაში. და ეს პროექტები არის მართლა საკუთრების უფლება და სასამართლო. და სინამდვილეში ამ ნაწილში თანამშრომლობისკენ, ამ ნაწილში დებატებისკენ, ამ ნაწილში აზრთა დაპირისპირებისკენ მოგიწოდებთ თქვენს და მოუწოდებთ ამ მომრჩეველს, რომ შემდგომ არჩევნებზე გაითვალისწინოს, ვინ არ არის ამ ქვეყანაში შურისძიების მომხრე, ვინ არ არის დაჭერის მომხრე, ვის აქვს ადამიანებისთვის საკუთრების ნდობის, სამართლიანობის ნდობის, შვილების აღზრდის ნდობის, ნაკლებად გაძარცვის, ფაქტობრივად მეტი თავისუფლების მიცემის საშუალება. და მე მგონი, ამის გაკეთება არის ყველას საქმე. ქართული ოცნების ამომრჩევლისაც, ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლის და ალბათ იმ ხალხის, რომელიც ვერც ერთ ციტანს და ვერც მეორეს.
ალბათ აი ამ იდეის შეიძლება კარგად ვერ გამომივიდა ამის ჩამოყალიბება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც გასაგებად აღგიწერეთ, რა გვაქვს მართლა გასაკეთებელი ჩვენ საზოგადოებას, რომ მართლა გვიხაროდეს ის წარმატებები, რომელსაც შემთხვევით კი არ უნდა ვახწევდეთ სხვისი დამსახურებით, არამედ ჩვენ მოვამზადოთ. აი ბავშვები, რომლებიც ყვარაზე აღფრთოვანდებიან, როგორც ყვარა თავის დროზე რონალდოთი იყო აღფრთოვანებული, მათ უნდა დავახვედროთ ისეთი გარემო, რომელშიც მათ შეეძლებათ, რომ ყვარას მასშტაბის წარმატებას მიაღწიონ. და დღეს ამ გარემოს ჩვენ მათ ვერ დავახვედრებთ, იმიტომ რომ ზუსტად პოლიტიკა მოქმედებს ყველაფერზე, მათ შორის ფეხბურთზე. ძალიან მადლობა, არ ვიცი, ცაცაკე დაგელაპარაკებით თუ გაინტერესებთ, მაგრამ ამის თქმა მინდოდა აი ამ ბოლო სასესიო კვირას, და დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. დიდი მადლობა. ერთადერთი საკითხი გვაქვს ხიცეს რიგში. პრემიერ-მინისტრის ანგარიში იქნება 12-15 წუთი დააგდება შევიკრიბებით ბიუროზე და 12 საათზე უკლებლი ყველა ვიქნებით. Tarbaşı Baton Vaktanks dedim adlobam stelobistüs.